მოგესალმებით, მიანანო ლებანიძევარ და ეს ვიდეობლოგი მედიატორია პროექტ ქართულ კვირასთან ერთად წარმოგიდგენთ სამშენებლო კომპანია მედი დეველოპმენტი. ქართული საბავშვო ლიტერატურული თეატრი ჩვენ დაუბრუნდებით ანტვერპენის პრესტიჟული ჟურნალის ფურცლებზე მოხდა. თეატრი წლებია ქართველი და უცხოელი კლასიკოსების ნაწარმოებების მიხედვით დგამს სპექტაკლებს და თავის საქმიანობით ხელს უწყობს მოზარდ თაობაში მშობლიური ენის ეროვნული და კულტურული თვითმყოფადობის შენარჩუნებას. როდის და როგორ მოხდა ანტვერპენის წმინდა ნინოს ეკლესიასთან არსებული საბავშვო თეატრის შექმნა? Vin arian misi aghsazrdelebi da rogoria gegmebi. Damkutsnebeli da khelmzghaneli Galbatoni Manana Khorbaladze videoblogis stumaria. Mogesalmebit Galbatono Manana, zalyan didi madloba rom gamonakhet dro tveni chartvistvis. Saubari minda davitsqot siakhlit. Moguqevit rogor mokhda tkveni teatri ai Antwerpenis eteti prestijuli jurnalis quradrebis tsentrshi. Dit si orus gigzavnit Belgiidan chem sataqonobel sakartvelos da qelas chem tanamomamuleps rat sheekheba tkuens kitvas es chemtsats surprizi iqo akhaltslis dgheebshi damirekes uprostoret 2 yanvars da chema ertma utskhvelma megobarma khalma mitkhras akhaltslsa chukari gagiketet da surprizio chotakhanshi shevitqes ambak zalyan gamikhada ratkomda ჩვენც შესოდე სასიხარულო ამბავი ამ პანდემიის დროს არ ყოფილა. ასე რომ ყველა გახარებულები ვართ ჩემი ბავშვებიც და მან იცოდა ჩემი საქმიანობის შესახებ. უამბო აქაურ პრესის წარმომადგენლებს და მათაც რა თქმა უნდა მაშინვე გამოაქვეყნეს ჩვენ შესახებ. და სხვათა შორის კიდევ ტელევიზია დაინტერესდა აქაური ტელევიზია. Da, შემომთავაზეს ასევე გადაღება მათ ჩვენ ფიქრობთ სამომავლო პროექტები გვაქვს და ამ დროს დავპატიჟებთ მათ და ალბათ მოხდება მაშინ ეს ჩაწერეთ. აი ასე მოხდა ჩვენი ამბავი ანტვერპენის ერთ-ერთი ცნობილი ჟურნალის ფურცელს. მრავალფეროვანი ჟურნალია, საინტერესო ინფორმაციებს ავრცელებს ყოველთვის. კი, ასევე რა თქმა უნდა უცხოელებზე ძალიან დიდ პატივს ცემენ ბელგიელები დიასპორებს, რომელიც თავიანთ კულტურას წარმოაჩენს და ყოველთვის გვერდში უდგას ეს ჟურნალი არის და ყოველთვის აქვეყნებს ინფორმაციას მათ შესახებ. ქალბატონ მანანამ უკვე წლებია რაც თეატრი არსებობს, რომ მოგვიყვეთ როგორ გაჩნდა მისი შექმნის იდეა, როგორ დაასდა? დიახ, რა თქმა უნდა, წლების წინ ასეთი აზრი მომივიდა უეცრად ტაძარში. როდესაც ტაძარში დავდიოდი, ვხედავდი ჩვენ ქართულ ბავშვებს, ქართულად აღარ საუბრობდნენ, საუბრობდნენ სუფლომანურ ენაზე და გული მიკვდებოდა, ვუყურებდი, ხედავდი როგორ კვდებოდა ქართული სული. ზოგიერთი მათგანი არაჩვეულებრივად საუბრობს ქართულად, მაგრამ იყვნენ ისეთი ბავშვები, რომელთაც ქართული მეტყველება უჭირდათ. ამიტომ ჩვენი მეუფე დოსთეოსის კურთხევით და მამა დავითის გადავწყვიტე ჯერ თავდაპირველად ხატრული კითხვის წრე ჩამომეყალიბებინა. მათ ძალიან მომიწონეს ეს აზრი და აი მაგრამ ჩვენ პრობლემა დიდი ვიცოდი რომ დიდ პრობლემასთან მექნებოდა საქმე, რადგან შესაბამისად ჩვენ ფართობი არ ქონდა სად უნდა მემეცადინებინა ბავშვები. რადგან იმჟამად ჩვენ კათოლიკების ეკლესიაში ვქირაობით ერთ პატარა ოთახს სადაც წირვალოცვა აღევლინებოდა და არ ქონდა სხვა საშუალება. ამიტომ გადავწყვიტე ჩემთან სახლში დაგვეწყო მეცადინეობა. და მე დავიწყეთ პირველი გაკვეთილი. თავიდან რა თქმა უნდა დავუმეგობრდი ბავშვებს. პირველ რიგში მე მათ ვუთხარი რომ მე არ ვარ თქვენი მასწავლებელი, მე ვარ თქვენი დიდი მეგობარი. და თანდათან ასე დაიწყო ჩვენი მეგობრობა. ქალბატონ მანანა, რამდენი სიხარულით მოდიოდნენ ბავშვები ჩემთან ყოველ გაკვეთილზე. თავიდან დავიწყეთ უყვებოდი საქართველოს ისტორიას და ვასწავლიდი იმას, რომ თუ ვინ ხართ თქვენ, რომ უნდა იამაყოთ თქვენ და არ უნდა იყოთ აქ დათრგუნულები, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ უცხოელები ხართ. იცოდეთ, ყველას უთხარით, მოუყევი თუ რა დიდი ისტორიის და კულტურის ქვეყნის შვილები ხართ. და სიამაყითევსებოდათ ბავშვებს გული და ძალიან ბევრი რამე, რა თქმა უნდა, ისწავლეს და გაითავისეს და დღეს მართლა ამაყნი არიან, რომ საქართველოს შვილი არიან ისინი. დავიწყეთ ასე ჩვენი საქმიანობა და ბოლოს პირველი რაც მინდა გიამბოთ, რომ ეს იყო სასჯელი მათი, თუ რომელიმე მათგანი დაილაპარაკებდა ფლომანდურ ენაზე 10 ენის გასატეხი უნდა ეთქვა. შემდეგ 20, 30 და 100 ხან აუდიოდით 60-ზე და 80-ზე და ამასობაში ბავშვებს მეტყველებაც დაეხვეწათ.
შემდეგ დავიწყეთ ქართველი კლასიკოსების ლექსების სწავლა. Tutul lecții, mă gândesc de văd, საქართველოს ისტორიას გვიამბობს, სხვა ისტორიის შესახებ მათ ვამბობდი. Და გულანთებულები, ალბათ მე გადმოგიგდეთ ვიდეო მასალა და თვითონ ნახავთ როგორი მთელი გულით და მთელი სულით კითხულობენ და თუ არ აქვს გულში სიყვარული, შეუძლებელია ესე გადმოსცეს ეს ემოციები და მათ აქვთ. Ყველაზე მეტად რაც მინდოდა ამ ბავშვების გულებში ჩამოდოს სამშობლოს და მშობლიური ენის სიყვარული. დიდება უფალს ჩვენ ეს გამოგვივიდეთ და კაპიტალმენ, რამდენი ბავშვი, რამდენი აღსაზრდელია დღეს, აი გაერთიანებული ამ თეატრში? 25 ბავშვია, არაჩვეულებრივი ბავშვები არიან და მინდა გითხრათ ანანო, ეს ბავშვები არიან ძალიან წარმატებული აქაურ სკოლებში. ისე რომ ზოგიერთი მათგანი ანტვერპენის პრესის ფურცლებზეც კი მოხვდა და ამენთი წარმატებით სკოლაში ისეთი წარმატებული არიან. Ქვენ ასევე ბრძანდებით საკვირაო სკოლის ხელმძღვანელიც, ხო, თეატრთან ერთად. აი თავდაპირველად როგორ მოხდა აი ჩართვა ემიგრანტულ ამბებში სულ თავიდან? კი, ამას ეს თუ დრო არ გვაქვს სამწუხაროდ ამდენი, მაგრამ რაღაცა აი მცირე მონაკვეთს გიამბობთ ამ ისტორიის. Როდესაც მე ჩემი ავადობის გამო დავტოვე ჩემი სამშობლო, სხვანაირად ვერ წარმომედგინა საქართველოს გარეშეც ცხოვრება, იმდენად მიყვარს საქართველო, რა თქმა უნდა, ყველა ქართველს უყვარს, მაგრამ ეს განსაკუთრებით იგრძნობა ემიგრაციაში, როცა ხარ. წამოვედი ჩემი ავადობის გამო და 2000 წელს დავტოვე წმინდესის კურთხევით დავტოვე სამშობლო. წამოვედი და თან წამოვიღე მისი უდიდესი სიყვარული. Gavida წლები, მე იმ ჟამად არ შემეძლო გადაადგილება და მოუკიდებლად ინვალიდის სტატუსით სარგებლობდი. Gavida წლები და 7 წლის მე როგორც იქნა უამრავი მძიმე ოპერაციების შემდეგ ფეხზე დავდექი. Პირველი რაც ჩემი ოცნება იყო სამშობლოში დაბრუნება, იმიტომ რომ არ მეძინა უამრავი უძილო ღამეები, ცრემლი, ნაღველი, განშორება სამშობლოსთან, ახლობლებთან. Და ეს ნანატრი დრო როცა დადგა, არ მეძინა ღამეები, იმიტომ რომ ფიქრობდი, მახსენდებოდა დიდი ილიას სიტყვები, როგორ შემეყრება ჩემი სამშობლო და როგორ შევეყრები მე მას. Და როდესაც თვითფრინავი მიუახლოვდა თბილის, გული გამალებით მიცემდა, ვიფიქრე, ალბათ გული გამისკდება სიხარულისგან. როდესაც მშობლიურ მიწაზე ფეხი დავადგი, პირველი რაღაც არანორმალური ღრიალი აღმოხდა. ყველა მიყურებდა გაოცებული, მადლობდი უფალს, რომ ისევ მე სამშობლოზე, ცივ სამშობლოში დაბრუნება და მშობლიურ მიწაზე ფეხის დადგმა. მეორე დღესვე გავეშურე უწმინდესთან. როგორც კი მივედი მის ფეხებთან დავემხე, მუხლებზე შემოვეხვიე და ავტირდი. უთხარი, როგორ მენატრებოდა მე იგი, როგორ მენატრებოდა ჩემი სამშობლო. უწმინდესი დაიბნა, არელოდა, რა თქმა უნდა, ჩემს გამოჩენას იქ და უცბად მე უფე დანიელი იყო მის გვერდით და ეუბნება, კაცო, ეს მანანა არის ხორბალაძეო და ათექი შვილო არაფერი გეტკინოს, წამომაყენა გულში ჩამიტრა და თვითონაც ატირდა ჩემთან ერთად. შემდეგ ირგვლივ ყოფთ ყველას უხმობდა, მოდით ნახეთ ღვთისსასწაული, მე საქედან მომაკვდავი გაუშვი და თავის ფეხით დაბრუნდა. შემდეგ მომისვა გვერდში და მითხრა, შულო, მიამბე ყველაფერი. მე მაშინ ვერ თქვამდე ისევ ავტირდი და უთხარით როგორ მიჭირდა სამშობლოს გარეშე ყოფნა. უწმინდესი ცოტა ხანი დაფიქრდა და მითხრა, შულო, ესეც ერთ-ერთი შენ ძიმე ჯვრის შემადგენელი ნაწილია, ესე გიყვარს სამშობლო და მის გარეშე გიწევს ყოფნა. შემდეგ ისევ დაფიქრდა და მითხრა, რა არის შულო სამშობლო? სამშობლო აქ შენს გულშიო და გულზე დაიდო ხელი. Ჯერ ასია საჭირო შენთვის, იქ უნდა იყო შენი ჯანმრთელობისთვისო. მოვაჟე ამი და საბოლოოდ დაგვიბრუნდებიო. მე ისევ დავბრუნდი ბელგიაში. მას შემდეგ დავდივარ ამ უცხო მიწაზე და გული დავატარებ ჩემ სამშობლოს. ევროპის რომელ ქვეყანაშიც არ უნდა ვიყო, ყველგან საქართველოს ვეძებ. ამან გადამაწყვეტინა სწორედ, რომ თუნდაც ნამცეცი, ნამდვილად ნამცეცი, ეს არაფერი არ არის, რასაც მე ვაკეთებ, მაგრამ თუნდაც ერთი ბავშვის გულში შენი სამშობლოს სიყვარულზე, მშობლიური ენის სიყვარულზე ჩადებ. ფიქრობ, რომ ესეც რაღაცა არის. აი ეს არის რა მიზეზი და მიზანი ჩემი პირველი, რომ ქართული სული მათში იყოს, მშობლიური ენის სამშობლოს სიყვარული. მე მათ სულ ამას ვეუბნები. კაპიტალ მანანა, თქვენი ცენტრი თანამშრომლობს დიასპორების ალიანსთანაც და აქტიურად ხართ ჩართული მათ საინტერესო პროექტებში, მათ შორის ონლაინ გაკვეთილების პროგრამაშიც და თქვენმა ბავშვებმა აქაც ძალიან ბევრჯერ გამოიჩინეს თავი და დაიმსახურეს ბევრჯერ მოწონება, ხო?
დიდი მადლობა ამისთვის, ქალბატონ ქიკას. ეს არის დიდებული ქართველი ქალი, რომელიც მართლაც უძიდეს საქმეს ემსახურება მოცხო მიწაზე. გაერთიანა ქართველობა, ერთ მუშტად შეკრა და პირველი რაც მისგან მოდის, ეს უდიდესი სიყვარულია. Sadat si arul ia, mertie care, radkonda, andro supali, artoibs, kartos, sadat si arul daigos, arakfnușnul, olgan si uzlia, tauisi pat arasa kartolo si eikmas. Sore tam si gohmare batiga. Ce mi-a fost șebic, activuratarian chartulni, ce mi-a fost concert, iertobli, american kartol, va fost șebic, tanertat Amsterdam și kalbatonitika schanzvanolo, avit mitzolni, abhazul kartuli drebi, omozolni, o abhazeti staurobi sevrebi. Da, arăciul a bruiat chat arda ezdre, da uvițcari o titol ce antagonistista. Să cartul la început sunt listomre bistisat. Cât mă vreți mi-da? Cât hot ai răgit mă pica? Am jumătate tumușa, tăcut proiectem să dăd cum vreți. Ca să cheltuim pandemia, da, abat cu instalien și gisala, tăm colo ferma. Celi tunca, iznebi, abat cât ne bat salien să interesa. Ei, am rău proiecte biconda, ertobliuat alianstan, ce un conda zalien care vidară ce o dobe proiecte bi, magram s-am suhavut mohta, israt smohta. Magram mai ins vagzelept, ce un ei vagzelept, isev proiecte bi, isev zalașia, im didi imedi bocro, i knebam șuidova da auțile, blat, canva hoțile, tam proiecte. Zustat ai am pandemii zdros, și uzine cartul Samusi, ce-mi zba ușeps. S-a gărat să acute sa ministros, dacă mă rebdram, celebia, tchodi, vidhodi, amas, magram, rugur, sikna, ehla, vidi madloba, amisti, s-a gărat să acute sa ministros, tuitul cels, baton David Zalkanians, arăciul brivi Adamiani, Ninua, ministris Moadgile, Aliona Chotua. Ecaterina Kupatadze, qelas minda didi madloba gadavkhado, radgan zalien damitknen gorchi da rogorc ikna es nanatri kartuli samosi shevizinet da aseve sasceno aparatura rats ar khonda da zalien michirda mogexsenivat aparaturze garashe da spektaklia. Spektaklebs zirtadat kartuli klasikosebits motivebze vdgavt. Scenarios me tviton tser, rogorc shemizlia ase da. Am jumătate mușcău, trei spectacole. Ei, eșa, gândea că ația, cum conda, radcând, mașin patare biune, da, eșa, o gădite biarian, că ația, adamiani, gândea, dar gata, ilia, ce-au ce-au zis, nățar, mă obisnui, hedit, da, a sebe, gogibașulis, iam, nana, rachna, orioze, ghi, orioze, mușcău. Mi-a ghisrot, salem pe vrit, armat, eba, titi madlo, barom, ceni vlogist umarii, avit stres, da, imediat, idem, ara e croce, observit, etmanet, salem titi madlo, ba. Madlo, ba, tkwen, salem titi madlo, ba, rog, am uicinet, ora dreba, ce o să-mi mart, me picrop de armi, arsa razos, oltu stilu, ba, că to este da parul și ciumat, magra mai mohda isro, madlo, ba, cum e tkwen, da, alas, ai am ora drebistis.